ჯანსაღი კვება ბავშვის და მოზარდის ზრდის ბიოლოგიური და ინტელექტუალური განვითარების აუცილებელი პირობა. არასრულფასოვანი ან არასწორი კვება პირდაპირ აისახება ბავშვის დაგანვითარებაზე, იმუნიტეტზე და ავადობის სიხშირეზე. რძის პროდუქტები ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ბავშვის რაციონში, რადგან რძის პროდუქტები მდიდარია ცილით და ამავდროულად შეიცავს ნახშირწყლებსაც და ცხიმებსაც. მაწუნი კავკასიური წარმოშობის რძემჟავა უნიკალური პროდუქტია. ცნობები მაწუნთან დაკავშირებით ჯერ კიდევ უძველესი დროიდან მოიპოვება. მაწუნი თვითონ სიტყვაც ქართულია და ითვლება, რომ მაწუნი კავკასიელი ხანდაზმულების სიცოცხლის გახანგრძლივების ერთ-ერთი გასაღებია. ზემჟავა პროდუქტების დასამზადებლად მოგეხსენებათ შემთხვარ ძეში შეყავთ სპეციალური მიკროორგანიზმები, რასაც დედო ეწოდება. მიკროორგანიზმების ზეგავლენით რძე განიცდის მთელ რიგ ცვლილებებს, რაც მას უფრო გემრიელს და უფრო სასარგებლოს ხდის. ეს მიკროორგანიზმები ყველა ზემჟავა პროდუქტისთვის განსხვავებულია. ქართული მაწონი მზადდება ენდემიურ დედოზე, ანუ მასში ამ მიკროორგანიზმების რაოდენობა აბსოლუტურად განსხვავებულია და უნიკალურია. რა ცვლილებები ხდება რძეში მისი ამ რძემჟავა ბაქტერიებით დამუშავების შედეგად? პირველ რიგში მაწონში არის დაშლილი, დახლეჩილი ცილა, რის გამოც ასეთი ცილა უფრო ადვილად ასათვისებელია. თუ რძიდან ცილის ათვისება 30-31%-ია, მაწუნიდან ცილის ათვისება 91%-ს აღწევს. მეორე კომპონენტი არის რძის შაქარი, ლაქტოზა. ლაქტოზის მონელება განსაკუთრებით ადრეულ ასაკში, როდესაც კუჭნაწლავის ტრაქტი ჯერ კიდევ უმწიფარია, გაძნელებულია ხოლმე, რასაც ზოგჯერ მოსდევს მეტეორიზმი და კოლიკა, ანუ მუცლის ტკივილის ეპიზოდები. მაწონში ლაქტოზა ნაწილობრივ დაშლილია, ამიტომ ასეთი გართულებების რისკი შემცირებულია. გარდა ამისა, მაწონი არის მჟავე პროდუქტი, ნაწლავებში გროვდება რძემჟავა, ამ ფონზე კი ითრგუნება ლპობის პროცესები, ხდება ხელშეწყობა ნაწლავის ძირითადი ფლორის ბიფიდუმ ბაქტერიების გამრავლებისთვის, რომლებიც თავის მხრივ თრგუნავს ყველა სხვა პათოგენურ ბაქტერიას. ეს კი ჯანმრთელობის საწინდარია. რძემჟავას პირობებში, ანუ მჟავე გარემოში, გაცილებით გაუმჯობესებულია და გაძლიერებულია კალციუმის, ფოსფორის, რკინის ათვისება, უკეთესად ხდება B-ჯგუფის ვიტამინების ათვისებაც. ორიოდე სიტყვა მინდა მოგახსენოთ თვითონ ნაწლავურ ფლორაზე, იმიტომ რომ როგორც გითხარით, რძემჟავა პროდუქტი და კერძოდ მაწონი დადებითად აისახება ნაწლავურ მიკროორგანიზმებზე. ნაწლავების ფლორა არის უნიკალური ეკოსისტემა, რომელიც წარმოდგენილია 400-მდე ბაქტერიით და ეს ბაქტერიები რამდენიმე ჯგუფად შეიძლება დაიყოს. არის ობლიგატორი ბაქტერიები, ანუ ეგრეთ წოდებული მეგობარი სასარგებლო ბაქტერიები, რომლებიც ბიფიდუმ და ლაქტობაქტერიებით არის წარმოდგენილი, არის პირობით პათოგენური ფლორა და აბსოლუტურად პათოგენური ფლორა. ჯანმრთელი ნაწლავის შემთხვევაში ეს პირობით პათოგენური და პათოგენური ფლორა აბსოლუტურად დათრგუნულია. ჯანმრთელი ნაწლავური ფლორის შემთხვევაში ადამიანს გარანტირებული აქვს კუჭნაწლავის ტრაქტის კარგი რეგენერაცია, უკეთესი აქვს მეტაბოლური ცვლა, უკეთესად ხდება ვიტამინების ათვისება. ეს არის გარკვეული გარანტი ავადობის შემცირებისთვის, იმიტომ რომ უმჯობესდება იმუნიტეტი, და ეს არის ასევე გარანტი ალერგიის შემცირებისთვის, იმიტომ რომ ჯანმრთელ ნაწლავიდან არ ხდება იმ ცილების, იმ ანტიგენების შეწოვა, რომელიც როგორც წესი ატოპიას, ანუ ალერგიას იწვევს. ამიტომ გამოვიყენოთ მაწონი და ჩვენი ბავშვები იქნებიან უფრო ღონიერები და უფრო გონიერები.